سلام ამ შვიდობისა ჩემოძიებასაც მევარდნინი და დღესმეთად თქვენ ისევ კითხულობთ კომენტარებს. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. ამიტომ გადავწყვიტ რომ დავამკვიდრო ეს რუბრიკა კითხულობ კომენტარებს. წყალიც მოვიტანე, იმიტომ რომ გავიქაფები ხოლმე ძალიან. მოდი დავიწყოთ. ანა კოხია, მოგესალმები ანა საყვარელო და ძალიან მახარებს ხოლმე შენი აქტიურობა ჩემს ორივე ახსე. დიდი მადლობა. შეგერგოსო მითხრა, მადლობა. ნიაკო, ნინი გადაიღე ვიდეო მუკბანგი KFC-ს გთხო. KFC გადავიღე გუშინ წინ. მარიამ, ნინი, I love you. ძალიან მიხარია. დიანა, დიანა, მგულები. მაიამაც ნი და იგივე მაიამ ბარკლები, საჭმელები, გულები და სიცილებდი. ანა მარია, მოგესალმები. ადრე არ ვიღებდი მუკბანგებს, მინდოდა, მაგრამ არა, რადგან საქართველოში შურიანი ხალხია და დაცინვა უყვარდა. როდესაც შენი ვიდეოები ვნახე, იმედი მომეცვა, რომ არ დამცინებდნენ. ძალიან მიყვარხარ, ძალიან ზაყვარელი ხარ. ჩემი ვიდეოები არის ალბათ იმის მაგალითი, რომ პირიქით ძალიან დასცინიან. ანუ ძალიან მიყვარს, მე ვნახე ბევრი ადამიანი, ბევრი ბლოგერი, დიდი ბლოგერებიც, რომლებმაც შეცვალეს კონტენტი იმის გამო, რომ ჭამის სფეროში საქართველოში არის ერთ-ერთი უდიდესი ჰეიტი. სამწუხაროდ ეს არის რეალობა. ალბათ იმიტომ, რომ ეს სიახლეა, ორმაგი ჰეიტი არის გოგოების მიმართ. და აი ასე არის, მაგრამ ყოველთვის არიან პირველ გამყალავები, ასე ვთქვათ. მე არ ვაპირებ, რომ შევწვიტო ის, რაც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ვიღაცა, ვინც მართლა უნახავი და გაუგებარია და დედამ ვერ აღზარდა, რაღაც სიბინძურეებს ამბობს და წერს, ანუ ეს ყველაფერი მიუთითებს მათზე. ანუ მე ყოველთვის ვამბობ, როცა შენ საუბრობ, ანუ შენ საუბრობ საკუთარ თავზე. და როცა ისინი სხვას ლანძღავენ მხოლოდ საკუთარ თავს. და აი ერთი იყო, რომ მომას TikTok-ზე შენი გამზდელიო და შემაგინა და მე უთხარი, რომ შენ ვერ ხვდები თქო, რომ შენ გამზდელს აგინებს. ყველა ადამიანი, რომელიც სხვას აგინებს, თავის დედას აგინებს პირველ რიგში, რომელმაც სამწუხაროდ ვერ აღზარდა. კი, ჰეიტი არის ძალიან დიდი, მაგრამ როგორც იტყვიან, წყალი წყალნი წავლენ და წამოვლენ, ქვიშანი დარჩებიან. ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც სოკოზე ამოსულ, ფუნაზე ამოსული სოკოსავით არის, დროებითია, აი ის კიდე რაც გიყვარს და რასაც აკეთებ, ხო, ეგ არ გადის და ანუ დრო გავა, ხალხი მიხვდება, რომ უიმეს ჩვეულებრივი რამე ყოფილა. შეიცლება დამოკიდებულება და როცა 5 წლის მერე ადამიანები საქართველოში გადაიღებენ მუკბანგს, პირიქით სასაცილო და დასაცინი ის ადამიანი აღმოჩნდება, ვისაც არ ეცოდინება ეს რა არის და ვინც თითის გაშვერას დაიწყებს. მაგრამ როდესღაც რამეთი ხომ უნდა დავიწყოთ და აი ასე დავიწყეთ ჩვენც ჩემთან ერთად. MR Duck გემრიელად მიირთვიო, დიდი მადლობა. ანანო, კექსიზე ტკბილი ხარო, ძალიან დიდი მადლობა. მარიამა გულები დამიხატა. ნანა, რო ვგიჟდები. ნინი, სახლური მუკბანგი როგორ მიყვარს? არიან სხვა შორის ადამიანები ჩემს ახსენ, რომელსაც ძალიან უყვარს სახლური მუკბანგები, რაც მე ძალიან მაბედნიერებს. სტრენჯერ, ნინი, შეგიძლია მწარე საჭმელების ჩელენჯი გადაიღო? დაწერე ჩემო საყვარელო, რა მწარე საჭმლის ჩელენჯი გინდა, რომ გადავიღო? დაწერე და აუცილებლად გადავიღებ თუ შევძლებ, იმიტომ რომ მე მწარეების ჭამა არ შემიძლია. ძალიან მგრძნობიარე რეცეპტორები მაქვს და აი ესე იგი მწარე, რა ვიცი, ყველაფერს მიკლავს და ცრემლებს მადენს და აი ამ ჩიპსზე ძალიან ბევრი ადამიანი წერდა აი ამაზე. ვაფშე რა მწარეო, მაგრამ ჩემთვის ძალიან მწარეა. ხო, და ასე რომ დაწერე, აბა რისი მწარე ჩელენჯი გინდა და სხვებმაც, ვისაც გინდათ რომ მწარე ჩელენჯი გადავიღო, რისი გინდა დაწერე და ნახოთ თუ გავქაჩა. ბაზარი არა,
თამუ ჩემი გემრიელი რუსონ ესენი დამიხატა მუშრომ სოფიკო ნინი როგორც ყოველთვის ულამაზესი ახლა შენთან ერთად მივირთმევ შაურმას გამოს ჩემო საყვარელ გამოს შაურმა გემრიელი რამე ესე იგი კატო ფორთოხლის კექსის რეცეპტი რატომ არ დაგვიდეო და მოწყენილი სმაილი კატო გუშინ გავაკეთე ფორთოხლის კექსი მისი რეცეპტი არ გადამირი. ანუ ჯერ უნდა შევჭამოთ, უნდა გათავდეს ეს რომ კიდე გავაკეთო და რეცეპტი გადავიღო. ანუ ესე ჯადოსნურად ხო ვერ უცებ ასე მოკნევი ჯადოსნური ჯოხის მოკნევი უცებ ვერ გავაკეთე. ანუ სავარაუდოდ ხვალ გადავიღებ, ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს და ხვალ აუცილებლად გადავიღებ. მაგრამ აი დღეს ვერანაირად ვერ შევძლებდი ახლა ვტვირთავ ხვეზელების რეცეპტს უკვე 8 საათი ხდება. სალომე, ლამაზო და მშვენიერო ნინი, რა ლამაზი ხარ, ძალიან მიყვარხარ. ნინი, გთხოვ, გადაიღე 24 საათი ჭამ მწვანე საჭმელს. გთხოვ, აი ესე იგი ვერაფრით ვერ დავაყენე საშველი, რომ კარგულში წავიდე და ყვითელი ფერის საჭმელი ვიყიდო. პირველ რიგში მინდა გადავიღო ყვითელი, მეტად ძალიან ბევრ მომთხოვეთ. და ესე იგი რატომ მინდა რომ კარპურში გადავიღო? მინდა რომ ყიდვის პროცესიც გადავიღო. აქ ჩემთან პატარა მაღაზიებში არ შეიძლება გადაღება და კერავენ როჟებს. პირიქით, ჩემი აზრით რო ესმოდეთ რამე მარკეტინგის, ძალიან კარგია რო ჩანს მაღაზია. რისი ეშინია ამ ხალხს ჩემამდე არ დადის, მაგრამ ფაქტი ის არის რომ მაღაზიებში, მარკეტებში, აი როგორც არის ორინა ბიჯი, რიბრე და ასე შემდეგ, გეუბნებიან გადაღება არ შეიძლება, არ გადაგაღებინებენ. ну карпурში და დიდებში ძამობენ მაგას მაგრამ იქ უფრო მოსულა რადგან დიდია შეიძლება პატარ-პატარ ფრაგმენტები გადაიღო ამიტომ მინდა რომ წავიდე დიდ მარკეტში ან კარპურში ან ფრესკოში სადმე და იქ გადავიღო ფრაგმენტები ან რას ყიდულობ ეგეც და რო ვიყიდი მოვიტან მოვამზადებ და ესე მინდა რომ იყოს კომპლექსური ასე ვთქვა უბრალოდ რო აქ მაღაზიაში რაც შემხდება ყვითელი ან მწვანე ვიყიდო მეცოტავება, ასე გამძვეში კიდე ვიდეოს ვდებ და ვდებ, იმიტომ რომ ვერ დავადგი საშუალო წავიდა. ესე იგი, ნათია, ჩემო ლამაზო გოგო მიყვარხარ, ძალიან დიდი მადლობა. OGG რაღაცამ დამიწერა. ესე იგი, ქართული გამოთქმა თუქსმენია, ძაღლი ხომ არ ვარ, მარტო ჭამოვო. მარტო ჭამა სირცხვილი, მრავალ წერტილი. მარტო რო იყო სახში კიდე ხოდა. შენი ოჯახის წევრები გიყურებენ ახლა ალბათ და ნერწყვი მოსდით. აი ადამიანი როგორ უნდა იყოს ასეთი დაბრმავებული იმის სურვილით, რომ სხვას უთხრას ცუდი. ან რატო არ უნდა ჩართოს ტვინი მანამ სანამ ასეთ კომენტარს დაწერს. ესე იგი, მე ვარ დედა. და აქედან გამომდინარე ჯერ ყველას ვაჭმევ ხოლმე სახლში. ვისაც შეეძავით, არა ვის არ ვაჭმევ. და მხოლოდ მე ვჭამ ხოლმე მე. მე რომ მუკბანს ვიღებ, ყველა არის ხოლმე დანაყრებული უკვე. ასე რომ ნერწყვი არავის არ მოსდის. ძაღლი, მარტო ჭამა და ასე შემდეგ. ეს არის სისულელე. მარტო მე არ ვჭამ. მე ვჭამ თქვენთან ერთად, არა შენთან არა. აი ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად, ვინც თუნდაც აი ზემოთ დამიწერე შენთან ერთად ჭამ შაურმას, ხო? აი ამ ადამიანებთან ერთად ჭამ. ეს არ არის მარტო ჭამა და მუკბანგის არსი ზუსტად ეს, აი რომ ადამიანმა მარტო არ ჭამოს. და როცა ვიღებ ამ კონტენტს, ჩემი ოჯახის წევრები ამის კურსში არიან, იციან რომ მე ამ დროს ვიდეოს ვიღებ და მარტო, ანუ ისე არ არის რომ ორდნივ ცხოვრობდეთ, ხო, სახლში, რომ მეორე ადამიანი მშია, ესე მარტო ჭამდეს ჩემს გარეშე. დაჟე, არის ერთი მუკბანგერი, რომელიც ორნი არიან, თოლქმარი და ანუ აქეთ ქმარი ჭამს მუკბანგს იღებს და იქით კამერის უკან მიღმა, რადგან ცოლს არ უნდა გამოჩენოს, ზის და ანუ ერთდროულად ჭამენ, უბრალოდ ქმარი იღებს ვიდეოს ხოლმე. მე ესეც არ მიმაჩნია არანაირი პრობლემად, როცა ნორმალური და გაგებული ადამიანი ყავს გვერდზე. ახლა როცა სახლში არ ხარ თორნი და მთელი ოჯახი ხარ, ან შეუძლიათ ერთად ჭამონ და ჩემი გამოკლება, ასე ვთქვათ, არავის დანაკლის არ უქმნის და თუმცა დარწმუნებული ვარ, შენ საერთოდ არ გაღელებს ჩემი ოჯახის წევრები და ხარ ზუსტად ის კატეგორია, ვისაც მთავარი რო სხვას ნაგავი ესროლოს და ალბათ ის გამოთქმაც გაგიგონია, რომ ცარიელი თავთავიო თავ ზემოთ წევსო. ამიტომ ჩერ დაფიქრსი ჯობია და მე ელაპარაკე. აჰა. აა, ვაი, საით მიდიხარ საქართველო.
10 წლის წინ ვინმეს რო ეთქვა ქართველი ქალი ეკრანის წინ სახალხოდ საქონელივით გაიცოხნებაო, ვერ დაუჯერებდი. ვის ბაძავთ, რა გჭირთ, ტვინი სად გაქვს, ან თუ გაქვთ საერთოდ? ყველაფერი კი არ უნდა მიბაძო ვინმე უჯიშოებს. რასისტიც არი, ხედავთ? იცი კიდე რამდენი რამეა ესეთი უაზრობები, როგორც მუკბანგი. მიბაძე მას ყველაფერში. დარწმუნებული ვარ, ბევრი რამ ჯერ არ გადაუღია ვინმე საქართველოში და იქნება ოირველიც აღმოჩნდე რაღაც სისულელეებში. აი ამ ადამიანს ჩემი აზრით არც კი უნდა უპასუხო, იმიტომ რომ პასუხის ღირსი არ არის ეს ადამიანი. ესე იგი 10 წლის წინ კი არა, ქართველი ქალი დღეს რომ დაჯდება და კამერის წინ ჭამს, შენნაირი ნაგვები ლანძღავენ, დედას აგინებენ, იცოხნებიანო და ათას ბინძურეს ეუბნებიან. დიახ, ქართველი ქალი უნდა დაჯდეს კამერის წინ და ჭამოს, იმიტომ რომ 10 წლის მერე შენნაირმა ნაგვებმა ჩვენ შვილებს, გოგოებს არ უთხრან, რომ ქალმა თურმე არ შეიძლება რომ კამერის წინ ჭამოს. მოდი ერთი თუ ბიჭი ხარ და პირისპირ მითხარი, აბა რომ საქონელივით ჭამ. მოდი, შენც და შენაირი ბინძურები ვინც ხარ ყველა. მე რას გავაკეთებ? ეგრე შენი საქმე არ არის. მე რას გადავიღებ? როდის გადავიღებ? რამდენ შევჭამ და სად? ეგ შენი საქმე არ არის. შენს ცარიელ თავს მიხედე, ჯობია. იქნება ცოტა რასიზმისგან განთავისუფლდე. მე არავის არ უბაძავ. ჭამა, რაც ადამიანი არსებობს, იქიდან მოდის. და ის რომ ადამიანები ჭამენ კამერის წინ და ურთიერთობენ, ამაში ცუდი არაფერია. ქართული სუფრა და ყანწები ხო არის მისაღები? სუფრასთან დალევა ხომ არის მისაღები? ისე გამოტყრომა რომ სახლამდე ვეღარ მიდის ზოგიერთი, ეგეც ხო არის მისაღები? და მე ცოლს რო ცემს, ეგეც ხო მისაღებია? და თუ მე კამერის წინ ჭამა, არ არის მისაღები? მიხედეთ რა თქვენ ერთ ადგილებს და ბლოკი. მარი, განინი მალე 30 კაო ხო? მალე 30 კა იქნება ჩემო საყვარელო და მე მომიწევს სხვის პროდუქტების ჭამა. კვეთრი მაკიაჟით. კვეთრი მაკიაჟი მახარებ, მაგრამ აი სხვის პროდუქტებზე რა გითხრა? უფ, გავბრაზდი. იცით რა? ჰეიტს თან დიხანს ვითმენდი, მაგრამ აღარ მოვითმენ. ნებისმიერი. ვინც აპირებსო ჩემზე სიბინძურე თქვას, მოდით და პირში მითხარით, თუ კაცები და ქალებიღათ და თუ მაგის ერთი ადგილი არა გაქვთ, მოკედეთ. აი ესე, იმიტომ რომ უკვე ყელში ამოვიდა. ანუ ადამიანი, წარმოიდგინე თქვენ, ვიღაცა გლანძღავს და რა ეკითხებიან, რატო ეხები ადამიანის ადამიანობას? იმიტომ რომ ბევრს ჭამს. ჯერ ერთი დარწმუნებული ვარ, აი უმეტესობა მათგანი ჩემზე გაცილებით მეტ ჭამს, იმიტომ გასიებული, აი მართლა ყველანაირად სულ ხორციელად ხალხი ამბობს, რომ ნინი ბევრს ჭამს. ჯერ თქვენ თავებს შეხედეთ. აი კაცი, რომელიც ვერ ეტეოდა კადრში, მეუბნებოდა ტრაქს და გემს გავსება სახეოდა, ლოყები კადრში არ ეტეოდა ტიპს და მე მასწავლიდა ჭკუას. თუ მათ შეიძლება? ხო, დამალულად. აი ვაი ვაი. ბარბარე, ეგეთი რამე ხდება ხოლმე, რომ არ იქნება, მაგრამ არ ვიცი რა ვთქვა. აუ, ეს ძალიან გაურკვეველი ტექსტია, ვერ გავიგე, ამიტომ არ წავიკითხე. ირმა, როგორ გამახარე, რომ რეცეპტს გადაიღებ? მეც მინდო და მეთქვა, და რომ თქვი გადავიღებო, ბევრი გაკოცეს შორიდან. ეს კი ჩემს თოჯინას და კოცნები. კი აუცილებლად გადავიღებ. იმდენად გემრიელი კექსია ეს ფორთოხლის კექსი. აი იმდენად ფანტასტიკური და იმდენად სასწაულებრივი კექსია, რომ აი მეტი უბრალოდ არ შეიძლება. და არ შეიძლება რომ ეს თქვენ არ გაგიყოთ და არ გაგიზიაოთ. აი მეორე დღეს კიდე ვაბშე ისეთი გემრიელი და თან ისეთი მარტივი პროდუქტები ჭირდება, ისეთი იაფი ჯდება, რომ რა ვიცი, აუცილებლად უნდა იყოს მოკლედ ჩემარზე. ამიტომ ხვალ ვაპირებ გაკეთებას. მაია, მიყვარხარ ძალიან ჩემო უსაყვარლესო და ულამაზესო, დიდი მადლობა. თამამგულები დამიხატა. სოფიო, რომ გადაიღო KFC, როცა შემოვა ახალი მუკბანგები ან ვენდის ან კიდევ მაკდონალდსის, კარგი იქნება. კი, აუცილებლად გადავიღებ. კეთი მლამაზო, მადლობა ნინი. ნინი გითხავ გადაიღე მთელი დღე ჭამ KFC-ს. კი, ოღონდ ცოტა მერე. ანასტასია მიყვარხარ? ირმა, გაამოს ჩემო ლამაზო, დიდი მადლობა ირმა. სვორდ გითხავ ვიდეოში მომახვედრე, ძალიან მიყვარხარ. I am your
biggest fan. Love you so much. ძალიან დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. ლილამ გაიცინა. ესე იგი, ანი, აუ მიყვარხარ, იქნებ მიპასუხო. კაკოციანი. ანა მარია გთხო, მაკდონალდსის ვიდეო გადაიღე. კი, ამ დღეებში იქნება. ნინი, ნინი ძალიან საყვარელი ხარ. დიდი მადლობა. უბრალოდ დებილი იუთუბერი. პირველი ვარ. ქეთევან მეექვსე. ლიამ პირველიო, ანი მგულები და გოგსონ პირველი ვარო. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ესეთი ერთ ვიდეოს, დღევანდელ ვიდეოს ქვეშაც ეწერა, ეგ წავიკითხე. ძალიან მიხარია, რომ ჩემთან ხართ, ძალიან მიხარია, რომ მიწერთ კომენტარებს და ძალიან მიხარია, რომ დააბნერგე ეს პასუხის გაცემა კომენტარებზე, იმიტომ რომ გამირბის ხოლმე, ძალიან ბევრი კომენტარი იწერება, მე ძალიან ბევრს ვეღარ ვნახულო. ანიმ დამეწერა იქით არახსერო, აქ რო გიწერო კომენტარებს რომ პასუხობო და იქითო არ ნახულობო და ვერ ნახულობ ხოლმე, როცა ბევრი კომენტარი იწერება. ამიტომ გადავწყვიტე რომ რაღაც ნაწილს მაინც ესე ვუპასუხო ხოლმე. ვინაიდან საღამოა, უკვე 15 წუთი ჩავიდე და მეორე ვიდეოზე აღარ გადავა, იმიტომ რომ იქ არის 102 კომენტარი და ძალიან დიდი ვიდეო გამოვა. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ძალიან მიყვარხართ. ეხა მელოდება ჩაი და ტორტის ნაჭერი და რელაქსი საღამოსი თუ ევიტან დამაცა და კაცნით და გეხოთ. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ვინც ღამის საათებში უყურებთ და მშვიდობიან დღეს, ვინც უყურებს დღეს. ძალიან მიყვარხართ. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, იმისთვის რომ ერთად ვიყოთ. ვისაც გიყვარართ და ვისაც მოგწონთ. ვისაც ეს ყველაფერი არ მოგწონთ, რაც შეიძლება შორს ჩვენგან. თქვენ თუ არ წახვალთ, მე წაგიყვანთ. ბლოკი. Пока.